რასპირდებოდნენ ბათუმელებს ძველი ბათუმის ტერიტორიის იერსახესთან დაკავშირებით. Samomavlod gatvla mcire da sashualo biznesis khelshetsqobistvis ketdeba. Amitomats mtels territoriaze parto trotuarebi igeba. Evropis mzgavsat zvel Batumshi ghia kafeebi gantavsdeba. Da ra realobis cinashe dadgnen Batumelebi. Chevizina spetsialurat zveli Batumisatvis patara gabaritebis mankana 2 tonatevadobit, magram zarmoedginet rom imitas gavla sheuzlebeli iqo. Maksimum 30 cm lisi momatebats khertdeba am etapze. ძველი ბათუმის ახალი იერსახე ნახეთ გიორგი მოისტრაფიშვილის სიუჟეტში. ანსამბლი ბათუმის ვიზიტი პორტუგალიაში. მრავალფეროვანი რეპერტუარი და უცხოელების დამოკიდებულება საქართველოსაც. დღევანდელმა კონცერტმა არა მარტო ქართველები, არამედ სხვა ერების წარმომადგენლები შეკრიბა, რომლებმაც წარმოდგენა ისეთივე სიყვარულით და სითბოთი მიიღეს, როგორითაც ქართველებმა. მე ძალიან მინდა საქართველოში ჩამოსვლა, ის მარტო ფოტოებში მაქვს ნანახი. ლისაბონის მუნიციპალური მუზეუმი და ფაქტი, რის გამოც ქართველებისთვის ამ მუზეუმის კარი გაიხსნა. რა უნდა ვიცოდეთ, ვიდრე ეგრეთ წოდებულ ლეპტოპს შევიძენ და როგორ ავარჩიოთ იგი? Maximum tu შევამოწმოთ ხელში აღებით და წაღებით, სხვანაირად ვერ შევამოწმოთ. ოჯახისთვის არის ძალიან კარგი, რადგან თვალებს არ აქტკენ. არის სამი კატეგორიის მომხმარებელი. რით ხელმძღვანელობს ქართველი მყიდველი, სანამ გადაწყვეტილებას მიიღებს? მომხმარებლების უმეტესობა თითქოს მყიდულობს, აი მეზობელმა ისეთი შეიძლება მეც მინდა, მაგრამ არ იცის ატოიქტის თანხას არ ზოგავს. როგორ შევარჩიოთ ნოუთბუქი, ნახეთ ნათია კოპალიანის სიუჟეტში.